Ipoteka non სადასომტიკოში იყო სოფო და იპოტეკა ნონა ჩანდა უკან. მაგრამ მეცინე ხო პოპულარული იყო შენ საერთო. მაიქო პოპულარობა იქ ხალი მეუბნება გუშინ ოჩხამურელი რომ იღებსო არიბნებიო. რა უნდა და აი ლუკას რა თუ სადმე რეაგირება მაქვს მაგ. გაიხარე კარგად იყო კაი რო ესტარება. ჩემი დიშვილის კლასელია. Когда немножко есть. Я და расчесывала, но все равно остался. მაგათ ხოვდა ძალიან პატარა სკოლის მოსწავლე. 22 წელს Если და клиент 4 წელს хочет აღარ мыть, ყავს. мыть. Если нет, не надо, не должен, Пушиться, да, не должно? не должен мыть. Если ბიჭი такое რა ბიჭი ძალიან делаем. სიმპათიური. ბიჭი რა სიმპათიურია იცი? ახალი, სპორტსმენი. ვისი ანინო ლაპარაკი? ახალი გოგო მყავდა. მაგის ქმარი. წევიდა ყოველთვის იყო ლამაზი. ერთი მაკიაჟი ყველანი ლამაზია. არა, ესეც ლამაზი გოგო არის. ისე არ დამინახია. ხო, აი ნახე ძალიან სლადკა გეკეთებდა და იქნა თორემ კაი ნაკვთებია კიდევ. მეც ლამაზი ვიქნები 13-ში რომ გეუკრანსკები. 13 ხარ. რესტორანში დაბადების დღეზე ბათუმში ქობულეთი არ მინდა. ის იმაზე მიდიხარ. გუშინ რო გოგო იყო? ხო, იმის. გურან დაიცმოდის? გურანდაის წამოვა. იმიტომ ჩვენთან ერთად არის და კიდევ არ ვიცი ვინ. დანარჩენ ახლა მის და ქალებს იქეთ არ ვიცნობ და მერე როცა იგი გაიცნო, მასე არ ვიცნობდი გურანდაის დაბადების დღეზე რომ გავიცანი იმდენი ვინც ხა იყო. მაგრამ ბევრი არ ვიქნებით. ბევრში არაა დიდი ეს რა არის არა. გარდამდელი მიხვდები რა არის ცხოვრება. გურანდაის ცხოვრება ვიცი. ახლა შენ რა თქმა უნდა. ვიცი და იცი რა მხელა მიკვირს? პროსტა ვერ უბიძგებ და ვერ ეტყვი რომ ფორმალურად კაცი რა თქინდა. იცი, გურანდა პროსტა არ გინახია, მაგი რომ ნერვოში ჩავარდება. ხო. ვაიმე, მაი რომ ნერვოში ჩავარდება, ერთ-ერთი ავამტყოფია. რა დღეში შედის, იცი? რატომ ვარდება? მე მეშლება? რატომ ვარდება და ჯერ ბაუშვები იგი ერთი გოგო და ბიჭი, იგი არ უჯერებს. იგოგო ხო ძალიან. ის გოგო და ეს ძალიან კაი გოგო. ალეკო და ერთი აქ რომ ეხლა იმაი მაგარია. მაი არის. მაი სულ სხვა არის. ისე ჭკვიანი გოგოაცა მე ახლა მეტი მაგა გოგოს წამევიყვანი მე მაშინ და ძალიან ჭკვიანი გოგო. მამამისი იქ იყო, ალეკომ გურანდა ჩვენ ვიყავით, მოვიდა ლუკაი მეხლა და არ გაჩერდა სახლში გეიქცა. გურანდამ დაუძახა მოbrunდიო, არ მოbrunდა. წევიდა და მერე ეძებეს გვიან მამამისი მოვიდა. სახლში იყო? მამამისი სახლში იყო. ხო. და რომ მოვიდა ხომ მე შეიძლება არავინ არ მეკითხებოდა, მაგრამ მე ვუთხარ დედა შენი ვიღაცის ტუალეტებს ხეხავს. ალეკო მე ვუთხარი და შენ რომ დედას არ დააფასებ და დედის სიტყვას არ გაიგებ, მე ვუთხარი შენ რა შვილი ხარ მეთქი. რამდენ ხან ალეკო ჩემ რომ დამინახავდა თავს მარიდებდა. მამამისი იქ იყო. გურანდამ თქვა მე რომ ახლა ალეკოს რამე უთხრაო, შენო პროსტა ვერ გეტყვისო. მე რომ ალეკოს რამე უთხრაო, შეიძლება ხელი დამაწყასო. მამამისმა. ა მამამისმაო? მამამისმა დედამისს და გურანდას. ესე გაფარებს ხელს. ხო. და ჯერ რას გავსავ? ხო. ფიზიკურად იცი? კი ვიცი ძა. მე არც ვიცოდი მე მაქან მარშრუტკაში ნახე და იჯდა მარშრუტკაში ოლივე და მე ხვდი. არის შეიძლება ფიზიკურად არ იყოს ადამიანი კარგი შენს. ნინომის მე არც ფიზიკურად და გარგებდეს. მაგაზე არ არის. შეიძლება არც ყველას გვაქვს რაღაცა იგი და სხვისთვის არ ვიყოთ ჩავიგი ხო, მაგრამ რაღაცით ხომ უნდა გამოირჩეოდეს. ხომ უნდა იყოს რაღაცით კარგი. ყველანაირად ნაგავი უნდა იყოს. და ვიღაცებთან უნდა შენ ცოლშვილს მოახმარე, იმგან შრომობ უბოდი შვილს. იმდენ შრომობ, იმდენ ფულს აკეთებ და სად მიგაქვს? რაიო. ლაივში ჩემი ხმა არ ესმის. არა ხო? ეს რაღაცას ადებს ეტყვა მე არა? პროსტა იგი მიდის და ჩუმი იგი მიდის და უყურებენ ამას, რომ რაფერ კეთდება. აგერა რა აქვს დადებული. ხო, მაგრამ მე ვიწე გუშინ რომ მაშოვე ჩემი ხმა ისმოდა. და თუნდაც ისმოდეს ახლა არის უცხოელები. აქ არც ერთი არ არის ქართველი და არის ამერიკელი, გერმანელი და იგი. ჰა. თქვა და ქართველი მაყურებელი არ ყავს. Вкусно пахнет вишня. წაბეგნი ახლა რომ მოგისმინოს და. არაფერი არ არისო. ასეა ჩემო ტასია. მე რომ ახლა რეაქცია არ მაქვს ამაზე, იმიტომ არ ჩართული. ჩვეული ხარ. Давай. ძალიან სომეს იყოს ჩაწერილი იქნებები ის. ალბათ გაუქმა ნინო. ცოტა ნერვიული და. მე შევედური კი დღეში იყო ეს კათეში. ენად ეგრეებაო. ნინო, აბა რა იქნება? წარმოვიდგინე ხო გეუბნება სასწრაფო ოპერაცია. მე და ვერც ლევანი ვერ დავუსვით კითხვებიო. და ის ვინც ხარ ახლა. და მე არა. რაც უნდა გვეთ აგვეც საკითხებებიო, პასუხს ვეღარ ვაშობოთ და ენას ვეღარ ვებებთ საშინელება მსხმითო. მე გოგო იმას ვთხარ და ლიზის ხომ აქ მეთქი და ჩემი ბიძაშვილის გოგოს და მაშინო ექიმი გვეტყოდაო, რომ ასე საოპერაციოა და არ შეიძლებაო და მაგას როგორ ჩანსო, კი არ გზომა კი არ არის გაჩერებულიო, პირიქით მომატებულიაო, გახსნაო და ალბათ მაგიტომ გიქნეს ოპერაციაო. ანუ ოპერაცია ჭირდება. მინიო, 2 საათიანი შესვლა ვერ მივიდა. მინი ოპერაცია ქვემოგეს. 2 საათიანი. თან ასე გეუბნებაო. ჰა? თან ასე გეუბნებაო. შეიძლება და როგორც ვარ. მაგას ექიმი წინასწარ მას ჩემს ძმაზე იმნაირები თქვა და დედიკოს გასკიდა პირველში. თუ ოპერაციიდან ჩემი ძმა გამოვიდოდა დედიკოს არ ეზონა. ის ექიმი ხარ. მაგრამ რა ქონია. Не забыла в этот раз. Да, сегодня не надо, но Да, на будущее. Да, не надо. Уже не надо. А, от вас здесь, да? Вот так вот лучше, ну, вниз, типа, чтобы вот как такой хвост низкий получился с пробором, только косички. Подожди. На бок. Ага. А две косички здесь хочешь? Да, вот А так три вот. Да. Чтобы на бок, типа, короче. Здесь ровно было, а здесь нет, да? Ну, здесь вот так вот. Да. Да. А здесь, ну, короче, как получится. Ага. Главное, чтобы Как- не вот так. Мгм. Пусть чуть-чуть так будет, да? Да, на бок, супер, супер, то, что нужно. კარგი, ან ცელოფანს დაგიტოვებ და მანონი უნდა მოვიდეს გოგითიც. კარგი. იქ დადევით კუთხეში და ხო. მადლობა. არაფრის. გაგიმარჯ. გამარჯობა, ჯერ არა, ჯერ მოსული. ჯერ არა. გაცნონა? არა. იცით ცები რა ჯერდას ნომერი? აუ, ჯილდას ნომერი არა. გითხრათ გინდათ? ხო. მოიცა ვნახავ ტელეფონს. ბოდიში თვალში. ოღონდ ორი წამი და მელოდეთ რომ. მაგიქვი. გილდას გინდათ ხო? ხუთი, 7, 7. 34 65 09. ესე იგი რა რეკლამისი გიყავს? რა რეკლამისი გიყავს? რა თქვა მარინა? არა გიკადრება, უბრალოდ რეკლამები ძალიან ხშირად მოდის შენგან და მოეჭველი რაღაცა შეღავათები გაქვს. რაღაცა გაქვს შეღავათები. მეზობლობაში რომ შეღავათები არ გაქვს, იმიტომე რა ქათმის? რატო ამბობ თეო მასე, რატო არ შემოვა? ნინა. არ შემოვა სიტყვა, ჩვენი სიტყვა შემოვა, თუ რატომ ჩვენი სიტყვა რა თავარია? რა? რატო ამბობ თეო მასე? სერი ხარ ნინო, სერი? მიშკა გამოახშენე მუსიკები არ გვიმღო ხალხს. დროზე მიშკა. რა, ახეს. ის კლიენტი ძალიან იგი იყო, მე რო წინ აღამეს კაცი წვერზე და თმაზე მყავდა და მერე მანქანით წამიყვანა. მაღაზია რომ აქ ბაზარში. არ იყო მას? ამა აი კაცი მეგონა. აბა სხვები იყვნენ? შენ რაღაცა ავერია. მე რომ დავიბარე გვიან და მერე მოვიდა არ მეცალა წავალო მაღაზიას დავკეტავ მოვალო და მე რომ მანქანა დატოვებული მყავდა სოკარზე არ მყავდა და იგი წვერიანი და არა, მისი ქალი სადის ჩემთან, და რეკა რომ თუ აკეცლება. თან რომ ეს მაგ ის რა ქანდა და მე რეკა და კაცი გიცდიდა. ხო. ხო, არა, ეს სხვა არის. ეს სხვა და ეს სხვა. ამას შეჭერიეთ პროცესში მიდიდნენ და რომ მოეწვი მოვიდა ხა. აა, შევჭერი? ხო, ფაქტად არ უნდა გაგეშვა, მაგრამ აბა რა მექნა? არ უნდა გაგეშვა, რაც უნდა მოგეხებია. და ჩაწერე კლიენტზე რა მეთქვა? მაგაზე გაგეჩიებია, რომ მაინც კიდე და მას პრობლემას. ამას მისი დრო აქვს იქა და იმის ნო. აგერ დარეკე მაშინ დავაი მოვიდი. შენთან რომ კლიენტი მოვა? საწადი? შენ რომ ჩაწერილი გეყოლება კლიენტი და მოგივა? აი მე იმბერი რაც ხარ მიჩმიტანებია. მე ვერ ვატარებ რა ვქნა. ეს კამდა კლიენტს ავსვამ სხვას დავსვამ მასვამ კლიენტები ის რა მათი მიგიბე. მოახი ხო და ხარ მოხერხებული იყო. მე რომ ასე გამიკეთოს მივიდე ხო? მეორე ღარ მივალ იქ. ესე მათ მოდია. ჩემი კლიენტები ყველანი. ამჯერებენ, მიჯერებენ. შენ ჭკვაზე გყავს და? ჰა? შენ ჭკვაზე გყავს. კი, აბა ზუსტადაც. მე რაც მე მას მიშა რეპები შენ ჩართე? მიშა დაუწიე, მარის წევა არ ბიჭო, დაუწიე. მარი მართლა. მარი მართლა? არ მიყურებ მარი რამხელად მამიცნის წინ? უწია და ქრება. მარი მართლა. აა, მე ნაკო. რაღაც ეს ძალიან ეს ყველაზე მაგებელი ეს არის. აღა, თელი ხა მე ცხუჩა და არ მაძინე. ჩაი მიდუღე იქ მარი. არა, იქ ეს არის. მთელი ღამე არ გაძნეკია რომ მთელი ღამე მძღვიძავდა. ერთი ცული მქონდა რომ გათენდებოდა. რატო? ვერ სութქა ცხრიდა. ჩაკეტილი ქონდა ცხვერი. მერე ის იყიდე ამპულები რო აიმის. რა ხარი? ხო. ელი იყო მოაჩენს ახლა წაი აბონაშთან. პრესტ წავიდი მოვიტელეფონი. დაულიო და რაღა დაულიო. ძალიან ეს მაინდა იკაია. დღეს ისე კაკარტას აგარები დღეს. ეს ჩუჩუტი შონა და ეტა. Пять человек нас смотрит сейчас. აი. ნატალია დაუწყო მასლარიანი. დამანებეთ თავი და ვერ ვითამაშებ ნინო. კაცო და. მე მასენო მიყურებთ. მე 1000 პენჭი მაქვს იქ. რა პენჭი გაკაღაშე? გეგონოს ლუკა იცი რა იგია ვერ უთავებ. და მე ახლა შენ და იგი რომ მუშაობ, მე მაგდენ სამუშაობ 70 ლარი ასე მუშაობ დღეში. სამუშაობ მაგდენს. აგერ იმის სალონის ფული, ბენზინის ფული, გერ ჭამა ლუკამ. ჩემ ბენზინის ბევრი ხიდი აქვს. 10 ლარის ბენზინი მინდა დღეში. ფეხით ვერ ვივლი. 50 ლარის ჭამასა 10 დღეს ყოფნის. შენ აგერ ხარ და ერთი დღე თუ სადმე მასე მომიწია დასლა, შეღავათი მაგ, იმიტომ რომ არ ვასხამ, რა თმინდა და? და დაგვაში 10 ლარის ბენზინი ჩავასხამ, მე ვარ ჩამოვალი 10 ლარის ბენზინის ხაზი მოაკლდება. ხო ვიცი რამდენ ხაზზეა და ახლა ერთი დღე მინდა გავჩერდე, რომ მანდარში მართლა კრეფენ, სხვას აკრეფებენ და მოვეხმარო მეთქი და შენებს. ხო, მაგრამ აქედაც რომ შემოსავალი რაც ხარ 2 კაპიკი არ და მეკარგება. არა და იქაც რომ მათთან ვარ და რომ ერთ დღეს არ დეეხმარები. კი, იტყვი, იქ გავიზარდე, იგიაო, მაგრამ რაც ქინდა ის იყოს, მაინც იმათ ვგზნობ თავს, რა ვქნა. რომ ვიცი, რომ ჩემი არ არის და ჩემი ძმისა და ჩემი ძმის შვილის და ჩემი შვილის არ არის, მაინც რაც გინდა ის იყოს, ვინმე კი ამას არ იმაშვება, მაგრამ შეგიძლია რომ რაღაცა შენი და იქნება. მე ჩემით ვგზნობ ასე იმათ უხერხულად თავს თუ არა. დედა ჩემმა სიხამცავ ფიტნესში იწყოსიანი ვარჯიშობდა გუშინ იმდენი ვიცი მე. ახლა იმ ხელას თუ დასუსტები ვთხარ წყალა ძველი რჩი და ვეღარ გიცნა მე. იქა? ორი დღე ვარჯიშობ 12 კილო იკლო ისეც. იქ რა ფერი დადისა? იქ ფასი ექნება? 50 ევრო არის ერთი თვეო. არა აზრი. აქაც მასია და? არა. 150 ლარი და იგი აქაც. 80 ლარი არის მასწავლებლის გარეშე, მასწავლებლის გარეშე არაფერი არ ყოფილა. მწუხელ შუაღამემდე ყოფილმა დედამ ჩინვა მესიჯა. პირველმა? Можно диван поближе. ღამის მარი, იმას არ ეხმიანები? კაცს? ო, ორი თვე არ დავლაპარაკებინა. გამაბრაზა? გამაბრაზა, შვილს რომ რაღაცა ჭირდება, ვერ უნდა მიხვდეს. დავიღალე მართლა და ხომ უნდა მისით მიხვდეს ახლა, მე ხომ არ უნდა ვახსენო. მერე ბაღანამ რომ მოთხოვა ერთჯერ ორჯერ გაბრაზდა და ბაღანაც ახლა რომ ურეკავს, ბავშვი უკვე არ პასუხობს. Хотите жвачку? Нет. მაგისა გაბრაზდა ისა? ვინ? ვინ გაბრაზდა? და ახლა ურეკავს? ლუკას რომ მამამისი უკვე ურეკავს ახლა და აღარ. Диван красивый, там еще красивое кресло. მუშაობს ისე მარი? არ ვიცი, ორი თვე არაფერი არ ვიცი. ირას ხწერდა, რა უნდა? არა, ის გლოცავდა და მე ვთხარი მე რო ჩამოვალ ქუთაისში დედამისი, მე რომ ჩამოვალ აუცილებლად ლუკას განახებდი. თქვენ რა დამიშავეთ მეთქი რა? დედამისი მარი. ქუთაისში მიყავი? მაგასაბო. გიგას დედა, ლუკას მამის დედა. ხო. გაშორებულიყო მამამისი და გაზარდა მამიდა. ლუკას მე დედამთილ სახლში არ მყავდა. მართლა? რაფერც ახლა ჩვენ დაგვააშორა მამიდა. ისე დააშორა დედა და მამა. ურთიერთობა აქვს იმასთან მერე დედამისთან? არ აქვს. მართლა? მამიდა მისმა დედამისი კი არა, დედამის ძმას, მამა ყველას დააშორა დამპალმა. ალო? Привет. Письмен. შანსი ნო 2 საათზე მაქვს, ესე იგი ახლა წყვეტა. სულ 12-ისკენ მოხვალ რა პრობლემა, მაგრამ მანამ კაი გინათ. არა. რატომ უთხარი ახლა შენ უარი? არ ქნა. ხედავ? რა ქნა ახლა? ძალიან ბევრი მომეყარა, მაი მოყოლ საათს. ხო და რაია მან? ხო და დააშორა დედას ყველა ბავშვობიდან რომ ჩაუნერგავ ბავშვს ასე ხომ იცი რა ფერ გეიზრდება? ხო და ის იქეთ იმაშვებოდა მის იმას მე ჩემსას და ღამის პირველ საათამდე მიმესჯეთ. იმა მიდას იმ ფერ წყეული და მერე მოწევს, მაგრამ ერთი რო ის მოწევს ღმერთთომა პატია და კი აიგე. მანქანამდე ეჯახა და გადაარჩა. ხო? 9 სიცოცხლე აქვს დამპალს. კაი. ისე მარი ლუკას მამამის გავს, არა? სულ მამამისის ასლია. თითები ფჩხილებიდან დაწყებული. მაგრამ ლუკას იცი მამიკო ეს ამს გავსებენ და აქეთ აი ხალხი. ხო და მამიკო ეს სურათი აქვს ტელეფონის უკან. მართლა? ის სიამოვნებს რომ ბაბუას რამდენი წელს იყო რომ მოხდა? ლუკას არ ახსოვს ცაო 1 წლის იყო. მართლა რამდენი ხანია? 10 წლისა და წლის და რა 9 იყო და ლუკა 2 წლის არ იყო. მაგრამ მე ჩემგან ახსოვს რომ ვილაპარაკებოდი მამიკოს სულ კაი სურათები და ეგინი ვიდე რა ცხაები და ქონდა რუსეთში რომ მიდიოდა. რაღაცები და ახსოვს ლუკას და ამ ლაპარაკები და ისინი ხალხი რომ ეუბნებიან ბაბუა რომ ყოლოდა შენ რამე არ გაგიჭირდებოდა ასე ისე და სხვისი ცხოვრება საერთოდ შორიდან იგია. სხვა სხვის საქმეში გრძენია, ამაზე სწორად თქო ვერაფერი არ არის და ვერ მიხდება რა. ლუკას როგორც ბავშვს იმდენი რაღაცა აქვს გამოვლილი, იმდენ პრობლემებშია რომ იგი რომ ლუკას ღმერთს 1000 მადლობა რომ ლუკა არის კიდე კაი ბავშვი. ფსიქოლოგიურად. ხო, ფსიქოლოგიურად ვამბობ. მაგრამ ეს სხვებს არ ესმის. ლუკა ადრე იყო ძალიან ცელქი, ძალიან სხვანაირი. ახლა ლუკა სადაა დაჭკვიანდა. და ხალხი იყო გადარეული ლუკა პატარაობაში. ახლა ხომ იძახიან კაციაო. მიხდი პატარა იყო და კიდევ უფრო მეტი კაცი იყო. იყო ერთი. სულ არ ნერვიულობ. კი მოდაუასოთ. კი, კი, კი. როცა იზი ხარ, ცოტა? რატო იზი ხარ? მომშტო დავგექი. ორმათ ნახტო დავგექი. რასია? აღარ კი. აბა, მინდა ერი ქალები მოხარ. ეს რა დაუმიღია? Красиво получается. Да, мне очень нравится. რა არის მანახეთ მეც მანახეთ. ნინო მიშას რასაც მე ვქორწილში. გინდა გათხოვე? რას მარე? შარვარ კოსტუმ. გაქვს მიშას ზომა? ოღონდ რონალდი. იქნებ. შავია ლუკას ეცვა ქორწილზე 1 საათი. იგი. ვიდეოს იღებ. აუ, წამეიღე მაგ. გოგო, რომ გაიშეწნი ვიდეოს? ა? ახლა ამას ერთი ნაწნავი 10 ლარი გამოდის. მარი წამოგვიღე. კარგად იქნება მგონი, იმიტომ რომ ახლა უკვე რამდენი წელი იყო და. მე ლუკას ტანსაცმელი ცრაები მაქვს შენახული, ჩემ ძმისშვილი აარჩია, წეიღო და მის სასაცნე. ასევე ჩემ ძმისშვილს. მე ლუკას პატარა ჩოხა, პატარაები იმდენი მაითე მოისკაბა? არა. აბა? შეიყიდა 299 ლარი არის. მინერიწა. ასე გრავაკით უნდა, ზურგი უნდა ამოვჭრა, ვერვერე ჩავკერო, წირა ჩავხსნა. ა? არა. მეორე საფრთხე. თვითონ დეიცნალია? კაი ქანეზა, ა ჯერ დაეხვეწო. რა მე მე ხამზე სამოარე ხან იმას კი, მაგრამ კი მესმით, მაგრამ ერთი იყოს არ მაქვს ეს სიათმე. არც მე გერგეცებ რა ცხადმისებურა. იმიტომ გერგეძე. ხე რეკავს რა. სპორტულად ზამაგებენ. სპორტულად ზამაგებენ. რა სპორტული? აა ის ის არის ახლა იქ 15-ში ჩვენ ხო ქორწი შევიდივართ, ეგეც ქორწი შევიდა. მამი და მის და ჩვენ არ უნდა გვიკეთო. ვის მამდენის? თეონა. ესე იგი საქორწილო გამოეწყე. მე? იკავას როს მიიღე. ო ნინო ხალათი თან მაქვს. ახლა იქ მაქვს იმ მამალაში ხალათი. როს მოვა? რა ვიცი, დავრჩი ასე. ვეყიდე თუ არ დამჩა. რეიგზე ვერ წახვალ. ხო. და სადაა? კარის? მე სალონში გერე მოდრა მას მეთქი და დაფიქრე შევხსნით იქ დამატებებული შენები მიშიკო პარკში. და მე გამოგატან. ერთად თუ გამოწერე რატო არ მოვიდა? ზოხანა ხა ხო აგვენეთა რა ფრენისი მოდი. აი თუ მაშინ უნდა ვეჭვით. Я думаю, будет хорошо, если здесь вот заплести все вот так. Очень плотно. А здесь волосы оставить, да? В следующий раз можно так сделать. Много-много вот таких косичек очень плотных. Вот до сюда, да. Да. А сзади просто оставить. Да. ეკა. ეკა აგერა მეორე სახე პირდაპირ. მის ექების ის რო არის რა, ეკა ხედე პირდაპირ. მაგ შენობაში პირდაპირ. მე არ ცდები. გადააღმა გზა ის გადააღმა. ესე იგი მე ახლა უხსნის ცოტა მინდა ლუყასა. არ და გააკეთებ მოყვეთ, მაგის და მაგ ქონა ხართ მოყვეთ. ნახე მაგარი კაბა. ო, და მასე მინდა ჩავახსნიო. მაგარი რა აჭრებს რა. არა, ეს გატყუებ და აჭრევი ეგ იქ ბარკალი გამოგიჩნდეს. ნუ ხაი. ა? ოღონდ შარვალი რაფერ მაგიცი გადაკეთებული? ხო. მე არ მიყვარს ძველებური კლასიკური იმის შარვლები. შარვალი მაქვს გადაკეთებული იმათ არა, იმის შარვალი კი აღარ მაქვს. წეიქცა და მუხზე იქ იქნა, ახლა გამახსენდა და გადავჭერით შორტიკად. ნაცრისფერი მაქვს. რა, შარვალი? ოჰო, ნაცრისფერი მაქვს და ნაცრისფერი საროჩკა მაქვს კიდე. წამეიღე და ერთი დღეზე მამი მაშინ მე აღარ ჩავაცნი რა. მას ექნა და შეიცვა ქორწილზე 1 საათით და ვსიო რომ გავაძრე და დავკიდე, მიკიდე ეგერ შკაფში. გარეთ შარვალ კოსტუმი ეცვა და დარბაზში რომ მივედით. ნინო და გამეიცვალა ჩოხა შეიცვა, ვსიო იმის მერე აღარ ჩუცმია. მე უთხარ ვიქირავოთ ან ვინ არ ვხედოთ, არ ქნა, თავი მეკლა. მე შარვალ კოსტუმი მინდაო, ჩემ ძმისშვილსაც ეცვა და ჩემ ძმასაც ყველა შარვალ კოსტუმი და მე ავდექი და უყიდე. საცხა ჟილეტიც მაქვს. მიშკი წამოყავა დავიდოთ. რა ღირდა? კატლეტი ბევრია. აბა, დღეს მაგ შეჭრა მაშინ. ერთი თალი ორ ბაჯამე. არა, ორი კიდე მაშინ ჯამე შუა ქალაქში მაშინ. დედო, ორი სამ ზარგატა იყო, იგო ხალა იყო. მე არ გვიწამინდა. თმას რამდენში ჭრი? თმას რამდენში ჭრი? 10. ქალი კაცი და? როგორ? ქალი კაცი. თუ შენ ქალებს არ? ქალია. ჰა? 15 ქალი. და აქ რო ალარში ჭრიან ქალებს. არ გინს ასწავლე. არა, მართლა. ლუკას გეკითხე, მე რომ გზელ თმას ჭრი, ათლაში არ ჭრი. სტუდენტი მე ვყავან. მე ვყავ კედელი. კი, იზერდა. მე ნაგავი. ნახევარია გადავყაროთ ნინო. აი ეს სოფეთი ბარებია. დედიკო. დე. რა შეუღრე? ჩაიც არის. ხელი არ გააქანეს იმ სალონის სასწავლებლმა არცობოებმა. ეზოზე? ა? ეზოზე? ხო, მე ბატონი უნდა ახვე და. მასეც უნდა იყოს ნინო. ხო. მე ეზო არ მეხება. ხელი არ გუფანებია. ჩვენ არ ქომ ახლა რა ცხას ვაკეთებთ? ხო. იგე პოლის ჯოხი ვიყიდეთ თუ რა ცხა, ეს ჩვენ არ გვეხება. წესით არ გვეხება. მოვა 11-ზე მყავს და მოვა ახლა. მიყავს მე. მე გიყავს მე 11-ზე. ჩაწერილი არ იყავი? არა, აღარ მოყვება და რა ვიცი, მე ვიცი და მე არ ვიცი. ჯილდა რომ? ჯერ არ მოსულა. ჯილდა როგორ ჩანს იმ კლიენტმა რომ დაურეკა ალბათ, იმიტომ წავიდა. არ დაელოდა. და რა იკეთე? სოფო, ამის სოფო შეჭე. მოვა ალბათ. აქ არ ვარ მე ჩვენ ხალხი არა. სრული არა. არ უნდა ნახო შუა დღეზე რა იქნება. ყველა იმას წერილი შუა დღეზე. ეს სამშობლო ქორწინებების. რევაზ მეკეიძის სიმღერები მოსმენელი გაქვს? ჰა? რევაზ მეკეიძე. ისი? რევაზ მეკეიძე. იცი რა კაი სიმღერები აქვს? მე სანამ სახლში არ ვარ, სად ჩამოვალ, მაგას ვუსმენ. მაგის სიმღერებს ვუსმენ. ხო დაჭრი? კი. მაშინ დავშტები შენ და რაღაც უსტი სხვას რა. ჩემი ვეღარ დააგიჟინოს. როგორ იჭრი? ნახე რა წინასწარ. აქ შევიჭრე ბოლოს ორ სურათს რო ვიყავი. ახსოვ ხარ? იცი ხარ თუ როგორ? მიგი, საერთოდ ხროვლით რომ აქ. რაღაცა ცოტა ფორმა აქვს მოკლედ მინდა. თქვათ მოკლედ არა რა? ჯუზია? საკარესავით და ცოტა ფორმაც რომ მქონდეს. მაიკუნი! ფორმაც რომ მქონდეს და შეჩეხოთ მაშინ, კაი? საგბა და ხო. ან აქ ცოტა გრძელად რომ იყოს. გოგო, ჯერ სად? ახლა პირველის ნახევრამდე ვარ და მე პირველის მერე აღარ მკითხო რა იქნება. კი, პირველ 11-ზე ხარ? ხო. ხო, 11-ზე ყავს მე. შენ სადრე მოგვიწე გაპრანჭვა? ხო, და ასხოლან გაპრანჭვას და შავში მოშორება და ის პლანს კი მაინც. მომეწერა შუა დღეზე, მაგრამ ვეღარ იდი. ყველაფერი მოწერა მხარე რომ მე შემოვიდა. ზუსტად სკოლის დროს. Лак не надо, да? Не надо лак. Придется их отмачивать. Отмачивать, да, наверное, с лаком? Что? Отмачивать придется, когда расплетать понадобится. Угу. ისე კაი სამუშაოთ მაგ. მე მეგონა რომ ვაფშე ამებრანდებოდა ხელებში. ხო. ხოლს რო ვწნით, მაგრამ შუბა იცი, იბუწკება და ბევრი იგი კი და ვასხი, მაგრამ მის თმა ძალიან სრიალაი და კაი სამუშაოა. ნახევარია. მაშინ წეიღე და მომე. პარკები არის კიდე? თუმცა ეს ახლა გაკიდები კიდე ჩქარა. კიდე ჩქარა გაიქანები და ჩქარა. Может быть, вот здесь вот одну такую большую, а здесь вот по бокам вот так вот, чтобы они шли. Можно так сделать? Ну так делаю. Смотри. Угу. Да, я вижу. Да, так делаю. А другой еще такую форму, наверное. Вот здесь одна пойдет, да? Это одна пойдет. Да. А здесь еще одна. Да. А здесь третья, да? Да. Да, хорошо. ფორმა შევიკერეთ მოცულავე დაგვიძა ცისფერი ფორმა ჰქონდა. იქნა მე რა უნდა ვხრი. ალბომი იგი არის. სახარბოსული დამოუკიდებელი არის. მაიკუნე სულ ჩვენი ქვეყნები? რა შეიძლება შენი ბიჭი გადიხარ სკოლაში? და ჩემ აღურად გადავაკა. Или так удобно было? Нормально Нет, было? сейчас да. Повыше, да? Угу. Потом. Ага. მაგი არა. დღეს მგონი არა. მეორე არის. ქვევით მეორე გოგოც ყავს. თეო! თეო! ცალია მერე? რამდენ ხანში? აქ არის და გაითვალისწინე მაშინ. შილავი უნდა მოდესიდო. ჩანთი გარდაილაპარაკე. რა არის იცი? მეხუთე კლასთან ახალს მეცხრე სადღაც ხომ არ მომეცადინე. ხომ და მიაჩნიოს. ის მამალად ქაჩავს. 150 კილომეტრი მიხატყულა. უკვე ახალისებს ახლა და რასაც მაშება. მან იმას ზავს. აქიანებს აგროვებს და გადაწვდის კი. ახლა რომ სწორად იმაშება ისე არ ტოვებ. ყველასთან ბუნა იქეთ გადა. არა, ხო, მოდი. კი. რა არის იცი? საფუძველი ძირი მიმდის რომ მოვაგვარი. 3-4 თვე მედია სამაგის გამო მივხვდი რომ ანუ სულ იყო ჩემზე დამოკიდებული. ის გაკეთებდა მაგრამ გარეთ უნდა გაუსრულიყავდი აი ესე დავწერო. ხო და ნუ იგი მაგის გამო, ხო. ხო და ახლა უკვე იცის. მათემატიკაში არის უნიჭიერესი. ხდება ყველაფერს ემაშ. მე ვიხდები მე ვემაშვები. ხო და Но здесь ровно не будет. წეკითხი გეიაზრე. Мне без разницы. А, У нас тут все на процесс смотрят. да, ну здесь маленький будет, а здесь большой будет. Неважно, абсолютно Ага. неважно. Как будет, так и будет. კი. Это как минимум больно, я знаю, голова потом болит. Обезболы надо. Я ненадолго, я скоро все расплету. Сейчас больно? Нет, ничего не больно. Наоборот, это меня немножко это засыпать хочется. ხედრული სიგია ბიჭი. ასე შეჩეხოთ. სიძე. მგონი არ დამწდება. შეჩეხა. სიგზის მოკლება და ისე? სიძეს კი მიზა ბოლო მოდი მაშინ ერთი არ შევჩეხოთ ასე და წამავიდმა სიგზეს. ალო? ვერავინ ვერ შეჩა ისე რაფერ ჩენ. აქ შეხვია ძალიან ლამაზი და ყველა იმ რომიშისთვის ყველა იქ შეიჭარა. უხდება ძალიან ქალბატონსაც. ზუსტად იმით გაკავშირდება. პრაბორში ისეც ხო თამარს იცი როგორ უნდა თამარს უნდა შეგიწყოს ხელი. ხველზე უნდა გადაიქცეს არა უნდა ნუ ხოლმე მაინც შევაწყო სტოლზე. ის კონცერტში ხარ ბაბუშკა? ის იმბენის კონცერტი რა. არა, იცი ახლა მართლა იწყება და ყველა ასე აა მაგას მიემხა ექსკურსია და ესე იგი მე კიდე მასწია. არა, რა ზუსტად ამერიკას საზღვაო ხო. ამის ბოლოს რომ მე-12-ში ვიყავი, ხუთი ვყავდით ერთი და იგივე დროს შეძლებდა. მე მაინც მოასწრო. კი. ხომ წერლიგის მიხედვით ჩაწერილი მყავს. იმას ჩაწერების ერთად 1-4-5-ს მაინც მეც თუ არა უშვებ. ისე რომ შემოდის, იმიტომ რომ ჩემი კნებები მყალა მიჩვეული იქეთ ყოველთვის ჩაწერების გარეშე. ხო, რიგის გარეშე და მაინც შემოდიან, მიხვდი? რომ მიგვერას და ვარს ვერ ვეუბნებ და მაინც ვასწრებ ღმერთს მადლობა. ხო, ზოგთან ერთი საათი არ გჭირდება. არა, თუნდა ერთი საათი, ახლა. შეჭრა სჭირდება რომ იყო შოსტა გავი. თან ახლა ვიშოსტებ მე აღარ იკეთებ. არა, აი არის და სიო. კი, კოსავით უმეტეს მიყვარს რომ მეუბნება კები კოსავიდაო. ძალიან მიყვარს და მაგაში ხდება. მე ახლა ისე ის კონცერტის ისე მინდოდა სამღერა, შავაყოთის მოუხდება მონე. მიყვარს და მას. აშკა გავცემ კოსტალე. მას დავუწე ტელეფონს. მიშა ტელევიზორს დაუწია. გათიშული ხე? გათიშული, მე გათიშული. ტელეფონი ყველას ისა. და მეორე წლიდან მივზდებით, არა? საზეიმოთ მეორე სემესტრიდან. კი ბატონო. კურებიან ყველაფერი. კი. მედია როგორც ყოფის გრანდიოზულად გააკეთებს, არა მათ. ა? კაი მზად. აბა. აი მზადო უნდა ხარ, ერამდე ვიწყო. ათი წუთი დააგდიან, რა არის მაგი? მამიჩქარება ისე. აი ამ თქვა ჩემზე უკეთესი არის. თუ უნდა სულ არ მომბესმენ. არის და ვერ ჩავაჟდი და დავსვი შავზე ნონა. საფერა და მოყავს უკვე. როცა რომ ორი თვის ხდება 17. ისე წესი გაქვს შვიდად დაბადებული. ა? ნადრე ვარ. კი, კი, მადლობა, მადლობა გამიჭირდა. ცოტა ქოლესტრაზე მქონდა ეს ფუნქციები მომემატა და ნადრე. 7 შვილს გადასჩიე მეგობრებო. ჩემი ძმის შვილის ძმაზე იყო, ძმის შვილის ბავშვი, მაგრამ მშვენივრათა. ნადრე უფრო ასე სითხედან ჩამიდგა მე და მთელი 40 დღე მიგეწამა. თავიდან გამიხსნა. კი, ნახე, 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 მყარი იდება და ნახე. კი, რა კაი არის. ხო. და ეს ყურების იქაც შემიძლია. მე გადავწე და კაი ეგრე მამა. სადამ კი არის? რა ვიცი, არ თვებს არის ხო. ხო, ნახე, ძალიან დამხელა იყოს. Смотри, как красиво. Да, мне очень нравится. Я не знаю, как будет с забранными волосами, но пока мне прям нравится. Что? Как будет с забранными волосами, когда совсем волос не останется. Я не знаю, пойдет мне это или нет. Но это в любом случае будет Голова удобно. красивая, а это тоже красиво. Спасибо большое. Не за что. კარგად შეიძლება მიხედე საქმეს უცებ იქ. ხო, იქ რომელზე მოდიხარ. დილით გაჩნია კლიენტს როდის მეტყვის, 8-ს ჩამოსულ არ გაჩნია და უფრო 9-ზე ყოველ 9-ზე ხარ ყოველ. კი. ნინო, 9-16-ში დილით გამოგივლი, მარტო მინდა ლაინერის წაცმა, მე ჩემად გავიკეთებ, სადაც მაგიებს. ლაინერი ხო, ლაინერი, შენ ძალიან კარგად გაკეთებ, ვიცი მაგას. აი წვრილად როგორ მინდა იცი, ნინო, აი აქედან რო კეთდება. აჰა, ძალიან თხლად. ხო, ე მაგას გავიკეთებ ნინო. 16-ში მე შენ მოგწევ წინასწარ შეგეხმიანებ 15-ში. შენ 9-ზე აქ ხარ. კი, კი, ყოველთვის ვარ 9-ზე. კარგი გენაცვალე, კარგი. არა, პრობლემას ვიფას. კაი, ჩემი გოგო, მოწევა შენ და გამოგივლი შენ. კარგი. რა იყო ლაინესაც იგი ვაფრია დრო. მოვიდეს. ხო. გამოჩერება შეძლო გადაწყვეტება. Два классические осталось, и все. Потом без 15-12, да? Без 10 даже. Все, иди. Давай чуть-чуть, давай. Так, сюда. Это? Осталось и все. Сколько уже есть? 15 осталось. Прямой эфир. Вот так делаем. Как? Вот так делаем. А это вот так, да, пойдет? Да. А можно ее вот так вот прям, вот не вот туда, а вот сюда, вот так вот пустить? Если сюда делаем, да. Это не Красиво. Это будет 200. А Оставь. если вот так вот? И вот туда. Да. Чтобы типа на бок, не вот так вот, вот у меня голова как арбуз, мне кажется, получится. В школе была такая дурацкая прическа один раз, вот здесь вот. Мне так было, ну, с тех пор у меня так, мне Хочешь, да? Да. Ну, чтобы вот здесь вот шла она. Вот сюда куда-нибудь. Вот так будет. Да. Так будет. Максимально, чтобы Не вот так, здесь вот. Не так Не-не, будет. туда не Вот надо, да. так будет. Да. შენც მეორე სენა გყავს? არა, პირველი. ბავშვები ჩვენ ხო მოგვიყვება ჩვენ ეს უფრო და ნუ არ ყომერია. ეს ისე ვიყვება ვინც ყველა წინაზე, ესე იგი ხელა შევაცხობ გზე და საფარი ყოლაპში, ისე ვიყვება მივიდე დღეს. დააგვენეს უფლის და ბაღდები ააყუდე შერიმე კოები ვიყარებ და 1 საათი ვალსდი. ვინც სახლში და ის ამაც არის? კი, მე მინუს 15 და 55 ლარი გადავხატე, დედაშვილმა მარტო და ბაღდები შევრო ჩვენ ვიყურე რომ მე მოსჩირო ვჭამოდი ხელა ჩვენ. მადლობა. კარგად ნონა. კარგად. ზებოი ხომ არ კარგად? გოგო კი, იგი გამოვიყვანე ცალკე შოკოლადზე ჩვენ, ა? რატო? მაშინ BMC-ში ვიყო ხომ აღურია. ძალიან აურია? მე ურსულას ვიყავი მაშინ აბა განვდებით დამხმარა. რას ამბობ? აი კონკურმა და კარგად და ნინოს ყო შემამიდაში სულ ახლა ჩემთან. სადაა მან? ბათუმში. რას ამბობ? იგრიჯავდა ტანსაცმელებს იქენ საგემს. ახლა კარგად ახლა? კი, ნორმალურად. ისე ფსიქოლოგიურად თუ რამე იგი დემენციას, მერე მოყვა ასეთი რაღაცები და ელანდებოდა რაღაცები. რატომ ყველას არ გავარი კაცი და შემოდის. Все, да? Можно отпускать. Ага, вот так. მე ვინც ხარ, ვიცი სიხდის. რატო გამოართვი ჩემი? კარგად, აბა, მადლობა. კარგად. ესე გვიბანებთ თანამედროვე იყო. ესე იგი, მოდი შენ ჩემთან შემოღაზო. ერთად ვიყავ. ახლა მაგაზე რომ მე გადავოთ აზრი არ აქვს. ღია გაქვს ისიც. ხო. ამას ძირეს ცოტა ერთი ორი ტონი ჩავამუქებ და აგებს თავისთავად ამას შედარება, მიხვდი? ხო, და მე შევჭრი. კაი იქნება ხო? ხო, კაი იქნება. ესე იგი მე 14 14-ში არის ესე იგი პირველი სამი ჩამწერ 4-ზე? რომაზე ხარ ჩაწერილი? ვერონიკა. არ ვარ ჯერ არ მაქვს ზოგადიო. ეი! ჩამწერი მე 4-ში. ნინო! ოთხის ნახევრისკენ მაინც მოდი რა. ნახევრისკენ რა სამზე მოვა. ხო. ალო? კი, ძირფას ზვარი. ზვარი ნაცვლე მოვალა და შემოგვაკლეს და მოვალ უცებ. რატომ მომისმინე? 1-2 კილო და დამინახე და ნანა მოგწეული. ორნამენტში 4 ლარი არის და იქ 7 სამოგიღოთ უპებოდა. რა გადამინახე. გიждდება ჩემ ერთი გავარჩი და ხალხმა ყველაფერი ბრძოლის წუთები იყო. რა კურნი აღარ შეტანზე აღარ მიკეთება. ესე იგი 4-ისკენ გავითვალისწინე, მაგრამ მაგარის მყავს ნოტებს ერთ კოჭში ხარ? ხო. არა, შენ მე გადავალ რა ხო შენ. ინო ვის გაკითხა? მაგე რომ კაი ყორნაბეჭი შევჩინე კრები და მინდა ჩხარა. ის რა ღირს? ჩვენ ახლა ბოსნეულში გოგო, ტოხტაურში. კუჩი ყიყავს აი ბაზარში უკან. უკან, ხო. მაგრამ ხო რატომღაც ყოველთვის ხო და 4 დაი. ჰა? რატომღაც გონი უკან ბაზარში ძვირია ყველაფერი. არა, კაბერა დიმერი მოწეულია, იცი? ყველა შეხა? კი, მეორე სმენა. აქ რატომ გადმოვიდა ძალმა მითხრა მოწეული ვარ შენს გარშ და ახლოს უნდა ყოფილიყო გადმოვედი მის ახლოს. და სახლში ხანდახან მერდა, მთელ დღე მაქვს. ახლა კი ეს ნაზარი გადაისა და ვერ მოვიდე თავიდან. მონატრებოზე ვერ მოვიდე. დამიშავდა. და უში გადავადრო ის. ეს მოდის. ჩვენი გოგო. ნათია? ნათიანა. აბა? ფაბრიკოის გოგო. აა, მაგი ჯერ არა, მაი ბიჭი გიმზე არის ახლა წასული. ახლა წავიდა გემზე. აბა კი, რომ ჩამოვა უკვე ვსო. შეწებილი არის ისრის. მიზნის აღება აკლია. მიზანს იღებს ისრის. ყოფნას მეთქი უთხარ რომ ჩამხარ ბებია დიდიძა ხო მეთქი ტელეფონი იყიდა აიფონ 17 და ვეჩხუბე. ხო, ნათია? ვეჩხუბე. აიფონ 17 იყიდა და 17 ხე აიფონ. ხო და მომილოცო კი არა მეჩხუბებიო. ხო და რატომ ეჩხიები? ხო ტექნიკას რა არის იცი? სხვანაირად გონია, მაგრამ კი ახლა მაგით ცხოვრებას იხალისეს, მაგრამ ტელეფონი არის ბოლო უფუნება ჩემთვის მაგალითად, რომ აი ტელეფონი კი არის ზედმეტი იგი არის ჩემთვის. მაგით აღარ მივლი ტექნიკას კრიტიკას. Наоборот. ხო, Я расслабляю, да, когда даже лучше, чем массаж иногда. ჩემი შვილებზე გვერდში ყოფნა ძვირფასი არის. ნაკლები მოქონდეს და Я сегодня выспалась очень хорошо, в бассейне плавала. В ледяном. Нравится. Такая бодрость потом. И чашки 3 кофе уже. ხო, ეტყობიან და რაღაცა დაუცველებ დედის ხელი სულ სხვა არის. დამოუკიდებელი კაცი ვითა მარტო რომაა და დედის ერთად რომ სხვანაირად ბანოს. კი, რომ მეუბნები არ ესმის. კი არ მებრალე. ესმის, პროსტა ახლა მის საქმეს აი არ ვამბობდა. ხო, წევდა ახლა ნასულა მაგრამ მაგას დასჭედი გოგო დასახადი. რემონტისა და ზუკას დედანინო? დაიწყო მამა იყვანა ბაღალა. რომ მიაჩვია არ უნდა იყოს პასუხისმგებლობა შენს თავზე. ხო, იმასე ვარ მე. მე რომ რაღაცას ვიყიდი, ხო? ნინო თუ ოთახში რა ვიცი, იცი გოგო ეს. მე რომ ჩემი სახლი გაიგე. მეორე ზამბაში და ხო ზედმეტი Чуть-чуть и финиш буду. ა? ალბათ. Мне кажется, ему нужно собственный YouTube канал завести. Нравится, что live. Артистичный, да, мальчик? Он танцует. მიშა მსახიობი ხარ? არტისტ დედა მსახიობ პაგრუზინსკი. Как? მსახიობ არტისტ პაგრუზინსკი ნაზვეც მსახიობ. Я читаю, что там пишут по-турецки что-то, ничего не понимаю. Нравится или нет? Нравится всем. Вставай. გამოდიოდა საიმონი, ესე იგი მისაღები. ხო, არა, საიმონი დატარებული იქნებოდა და მისაღები და ძალიან ოღონდ ნარკოზი და ყველაფერი. ორი სართი ნარკოზი ყველაფერი. ხოჭე მე რომ დავიწყე რა იქნება იგი ამ შემთხვევაში 35 შოტაში. ისე რომ მე ისეც არ ხარ ფსიქოლოგიაზე ხარ მე გასისული ორი საათი რაღაც უკითხი უნდა იქნება გასაგებია მაგრამ სასწავლი. არა მართლა საშობია ხო რაც სასწავლი თერაპია ხო, თითქოს მისი მუქაში და ეს უკვე ლამაზმაში დაჯდება. აი ჩემი არის ბუნებრივი, მაგრამ ჭაღ არა მაქვს გაჩენილი. გამოუხერხო. ამაში ჭაღ არა მხოლოდ. და მაგის უკვე თავისუფალი ხარ ჩვენ ეს ნახევარზე ცხებს მე ან სამ საათს ადამიანს ნახევარს ავედი სახლიდან და მის დროზე აცილებადრეს ვიყავით და ორი ვერცი ყველაფერი ჩვენ ეს მერე დაიწყო თავისუფალი რიგები და საცოლები და ყველაფერი მე გამოვედით ეგრე სლოვასა SMS-ი რომ მოვადაფინანსდება, რომ რამე წლამდე ოქულის ოპერაციები ფინანსდა 100%-ით. უბრალოდ წინა გამოკვლევები დაიდება თანხა და ახლა დარჩევისას და პრესი ხარ. საგენარი, საგენარი. მაგას მოწვავენ. გაჟედა. არა არის ის ახლა ჩვენ ხომ ეკა მახარაძის ვიყავ. ხო? ორი დღით კი დაწვევი დღეს ორი დღით ადრე ჩამოხვალთო გაკეთები და მეორე დღეს მესამე დღეს წაიკავ სახლში. Последняя. Так, ниже туда спуститься, нет? Спуститься, да? Или так? Вот, подожди, вот так. Все, он уже устал. Стабилизатор устал. Чуть-чуть. Наверное, хватает. თქვენ თუ მოგინდეთ ერთ წელს გადააკონტროლეთ მე არ სჭირდება რა მიზი გეხურება და სადინარი ერთი თვეში თუ დაიხურა თურმე დაიხურა მე აღარ იხურება მისი და გახვალ და შეიძლება თვეში დაიხუროს გაგიმარჯო. ასანიან და პროფესორთან დაგვიშვეს იქა თვითონ ექიმა გამიშვა ჯერ დაშემა დიშუმები რომ ყარდა მოგვაქცევენ ღე ყურადღება და მოიშნო როცა დიდი კაცი ვიგზავნა. ოღონდ მართლა. ჩვენი საკითხავი შემოვიდა შენი თხოვა შემოსვლა და ელაპარაკა რაც კითხები იყო იქები და რა დებილები დავდექნე და რომ ვეღარ მოსუდე იქ კითხვა იმან კითხა ის საკითხავი. იმპერ კითხები დაუსვა რომ გეგონია და საკუთარ შვილზე ელაპარაკება კაცო. გვერდი უნდა რა ხალხზე რა ჩვენი პლანი. მთელი ჩვენი ვარ ამ დონეზე თუ ასე მათი ირაზუნე და მე მანამდე გვირდებოდა აი კითხეთ აი კითხეთ. და ალბათ რომ მიხდა უკვე ვეღარ ეკითხებოდა და მანაც უწყე რაცხა უთხარი მან რა უთხარ შენ უთხარი იგი ვერ მიხვდა და იკითხვა მქონდა და ოპერაცია რატომღაც აქენი ვერ განწყობიწევენ რომ აუცილებელი ოპერაციას მეთქი და რომ ერთმანეთს უყურდა დებილებით უყურებთ და ვეღარ მივხვდით რომ და გვეკითხა და მიხდა და შეიძლება ვეკითხა ჯერ შემოსვლაზე. აგენ თუ შემოგიშვებენო შემოდითო და ანუ მოთხარი არ არიან უცხო ჩვენო შემოვიდე მეთქი და მერე კითხვა შეიძლება ვიკითხო კი როგორ არა არ ვიკითხები ანუ კითხეთო ჩვენ მოგვაკითხი მაგრამ კითხო ფიქრობ ჯერმე მაშინ გადითო. Да, это будет жалко расплетать. Что? Жалко будет расплетать очень. Красивая, да? Мне нравится. მერე და მერე მოგვაკითხა რაღაცა და ასლამდები და ლეონი თქვენ რომ შევახსნოთ და მაგ დროს იგნები არა ვიკითხა მერე და გაინტერესდა დებილები რა პრობლემა იქნება რაც გაიჭესა არ მოგერებ მე თუ არ მეთქი რომ ჩემი კონსულტანტი ვარ ყველაფერს მაგერებს გაქცევენ პასუხს. მოვდიოდი შოგზარის დაგვირეკა გადით ლამაზი მოგვარდი მე რა ვქნა ის მითხარი მე არა შეიძლება ვიდაგო შეიძლება აბა ისე კაი გაკეთებიო. მე მას თუ რაქენი მეუთხარი. ო, მაგენი უკვე გამოვაწიო. რა მეუთხარი ასე კი, ამას ვფიქრობ. ადრე რომ მივედით უკვე საყვალინებლად რომ მიყვან ანრი, აღარ მიბოდიალეთ მიხდი გზაზე იგებოდი და მე ზუსტად ხო, მე მაგას ვეუბნები და აქ მთელი დღე მოგინდებოდნენ იქ ახლა მე რომ ვიცი ხარ. მოგიგებიან ეს და კარგი. კარგი მაგარა გვაღებია, ჩემს ძალიან გული და სულით და აი ნუ დაგვჭირდა და კონკრეტულად ჩავედით და უკვე ხალხი ნამდვილად მოდიოდა. იქ ანრი ხომ რა ქნა. იმიდეთ მეტრი გაფული ყველაფერი მე გადავხდარი ზედრიგე და გარკვეული გამაზე გაიეწია მაგ ყველაფერი გიგვიხარ გაბიძა ჩემ მეხლა მაგრამ ანრი უნი აქტიურა მე არ ვიცი. დეიტოვა ყველაფერი და მან ზედი ხარ ფული მეტრი იქ გაატარა და მოვიდა. ჩვენ კი კარგი რომ გადაღებული ქონდა ირიგი არ დაგვაკარგია. ხო. არა, იმისას დღეს შაბათი ცუდი გაგვიყვება. ეს მივეცე. მე იყოს ახლა. მე ბეჭრას ხელი მიდიოდა. ჩემთან შემნახე და. ხო და მე ორის ნახევარზე გამოვიდა იმიდან, რა ქვია. მაშინ ელისას არ წავიყვანე კლასიკას და გამომიცვს დოქტორის სახლში. რა ხდება? ხო. არსა. კაი, სამოსი სოსმე დირექტორი კომპანიის და ხო და რომ გავაკეთო ასე მიზანს ხო და ანუ ამაში. აი როგორ ნინო! მოვა გასული. ხო ვერ მოვეშებ მოიხა. Ощущение, что я голая. Так непривычно. Непривычно, но очень красиво. Спасибо. აი ელისაში გამოჩვენებს. რა მიგიქნა რა ქვია, რა მხარი კითხეს ხო და მაგას მივახო რა. მეორე კაბინეტში გავიყვანე თუ რა და მე დაგვაბრუნე. ხო და ისა რა ქვია. ელისას ვიც გავასწავლ დავჩიმეთ, ვიღაცა შეეშინეს. პაციენტი მოვიდეს რომ ეს იმას არ შემოვარდებს და მის ორგანიზმში არ იკეთება და არა. შენ ხო გამოსულს დედა და მე არა ახლა ტანში. ხო, სადა იცი? ყვავილები რომ მალე მოდი. შეიძლება პირაშის მოდის 1 მეჭველი, მაგრამ არის შემთხვევა. შეიძლება 20 დღეში, მაგრამ შეიძლება რომ ამხელა დააგვიანოს და ადრე მოდის ასანასაკუთრებით. დაფინანსებას დრო და იმისთვის უნდა ფენში შესვენებდი რატომ არ ვიტანხი, რატომ არ მაჩვენა რაღაც მისას რომ არასწორ ადგილას ეწოდება სისხლი. არასწორ ფუნქციონირებს სადენო. არის ახლა ფერში? ძალიან ყველაფერი ისე. Всё. კი, მაგრამ მერე რამდენი ყოფილა რომ მე რომ დახურა? სარქველი სადინარია. ყველას მე სარქველი გონია რომ მეუბნები. სარქველი შეიძლება მე 15 წლამდე დაიხუროს, 20 წლამდე დაიხუროს. ზოგს ისე რჩება, ვიცოშებს კი არ გესმის. აა, იმიტომ მე ლიზის აქ გოგას და ღია აქ დღემდე. ხედი ცოლეცა მე-23-ზე უსურვებელი ხელა და დღემდე ღია აქ, მაგრამ სადინარი სხვა და სარქველი სხვა ყველას უწევ, მაი დაიხურებო. არ სადინარი სხვა ამდენი ხანია ექიმმა მიხსნა რამდენჯერ და რომ ხარ თან უთხარი ხო შენი რომ გავიგე, შენ ახლა არ დაგირეკე და აგენის გავიგებდი. უთხარი ასე და ლიზის რომ ღია აქ მეთქი და თან გამიკვირდა, ანუ სხვა სარქველი. შენსაც უნდა სარქველი იყიდო და უფრო ეხურა გადამოწება უნდა მაინც. რომ ყოფილიყო ექიმი გვეტყოდა რომ იგიაო საოპერაციო. სადინარი არის ანუ რაღაც სისხლი ხომ მოძრაობს მივხვდია. არასწორად ფულზე უშვებს ყველაფერს თურმე. სადინარი სხვა, სარქველი სხვა. მასე უთხარია გულაძეს რომ მასაც ესწრებოდა რამდენსაც ვიამბობ და სარქველი იქნება სადინარი არის მაგრამ და მართლაც რა ჩემს ვუკითხები სარქველი ქონდა ღია და შარშან გადამოწა იმდენად პატარა იყო დარჩენილი რომ გიგენდიშტის შემოწვა. Всё, всё. კონტროლი ხო რომ რაფერა მაგრამ არ ქვენ ბევრს ღია და არ უშლის ხას არაფერში. Прям очень необычно. Никогда не было мне. Я вообще особо прически не делала, с косичкой ходила всю жизнь. Спасибо YouTube каналу, придется теперь менять образы. Чтобы это не было, да? Надо это делать. Пусть будет. ხო, მაგრამ მე მინდა რომ მალე გეტყვი. Ай. მადლობა. Так. ხომზეა. გაგიმარჯოს. ერთი მელოდება წარბი უნდა მარტო მგონი და დაგირეკავ. ხო. დაგირეკა. Все, можно на тренировку. Можно.